იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აი მე ამ ქალბატონს რა დაუდია ერთი შეხედეს თორზე რა და დაუწერია ჩემი best დირექტორი. მაგარი ტეხავს. აი ეგ ჩემის თორია და ვაფშე არ ტეხავს, იცი? ძალიან მაგრად ტეხავს, იმიტომ რომ მაგარი ქაჯი ხარ რა, აი ქაჯი ხარ და აი ყველა რო ხედავთ რომ იმენ ერთი სული გაქვს რომ ჩაიგდო ეს დირექტორი მკლავებში, მაგრამ იცოდე რომ ერთი ჩვეულებრივი ბუტაფორია ხარ რა. საერთოდ ისიც იცოდე რომ ეს სამსახური აი მარტო ჩემ კისერზე დგას, ხვდები? არა, მაგაში დარწმუნებული ვარ რომ მარტო შენ კისერზე დგას, იმიტომ რომ შენ ისეთი კისერი გაქვს რაღაცნაირი ჩაჯიჯგვინებული, ესეთი ჩასქელებული, რომ მარტო შენი კისერი თუ გაუძლებს. არა, მარტო კისერი კი არა, ფეხებიც ისეთი ჯაჯგვა გაქვს, რომ აი ეს სამსახური რო არ გაწევს კისერზე და ფეხებზე, ამ ჯაჯგვა ფეხებზე უძლებს რა. აბა მე რას გავუძლებ? ვაიმე, აი მართლა არ აყვები. იცი რატო არ აყვები? იმიტომ რომ აი ძალიან გაუნათლებელი გოგო ხარ და მოთრეული ხარ, ვიღაცა მოგათრია ამ სამსახურში და მე განათლებას მაქვს შენთან შედარებით და თან ორი დიპლომიც რა. ეგეც რო იცოდე. ნუ ეხა დიპლომებს რაც შეეხება, მოდი შევთანხმდეთ, რომ შენ ჩემზე მაგარი ორი დიპლომი არ გაქვს. რას ბოდავ? შენ განათლება საერთოდ არ გაქვს. ვაიმე. სამაგიეროდ ორი ისეთი დიპლომი მაქვს, ქვას ხეთქავს. ვაიმე, ამან ხო შემჭამა თავისი ორი მკერდით რა, გააწყალა გული რა. აი მაგასაც ვნახავ რა, ჩემი დრო მოვა, მოიცადე, მოიცადე. გამარჯობა ბატონო. გოგონებო, მოკლედ სიახლეები მაქვს რა. აუ, რა სიახლე? მოკლედ. ნუ კარგად ვიმუშავეთ წინა წელს. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად ვიცოდი. ხო, მერე? ხო. ანუ ხელფასები დღეს დაირიცხება. აუ, არ გვიჩქარება. აუ, არა იყარ. გიჩქარება შენ? აუ, ვაფშე არა. იქნება ასევე ბონუსებიც, მინდა გაგითხრათ. აი, რატო, რა გინდა? მართლა არ იყო საჭირო ეს ყველაფერი. და ასევე მაქვს ერთი სიახლე დღეს რომელიღაც თქვენთაგანი დაწინაურდება, ასე რომ არ ვიცით ჯერ ვინ. მე ზუსტად მე დაგტოვებთ და ცოტა ხანში. გაგაცილეთ. დაეგდე, არ უნდა ეს, არ უნდა ეს, ეს ისა, რაღაცა ისინი არ ჭირდება რა. ხო, არ ჭირდება, ხამო. ხამო, რა ეს რა იყო იქ რომ მიუცუცე? შენ რა იყო? თუ რა რა გოიმია ღმერთო? ქაჯო შენ. ქაჯო ეს ორი დიპლომი დაადო, თავზე დაადო ბატონო. ფუ გაეთრიე რა. პომადა უნდა წამომეღო რა. აი პომადა რად გინდა? ანუ თავი რომ მოვაწონოთ უფრო დირექტორს. იდიოტო, პომადა მისვია. მე ვამბობ შავ პომადაზე. აი ესე უნდა წამესვა რემბოსავით. იმიტომ რომ აქ დღეს იქნება გადამწყვეტი ბრძოლა და გაიმარჯვებს ის, ვინც ძლიერია. აა, იცით, ყავას ხო არ დალევთ? მაქვს ამერიკანო, მაქვს მოკაჩინო, მაქვს ესპრესო, მაქვს ლატე, მაქვს კაპუჩინო, ყველანაირი ყავის გაკეთება ვიცი. მე პროფესიონალი ბარისტა ვარ. არა იყოს ამ ეტაპზე არ მინდა და დაგიძახებთ თუ რამე, კარგი? კარგით. რაო, დაგახვევინა? დამახვევინა კი არა, ცოტა ხანში დავლევო მითხრა. აა, ცოტა ხანში, კაი, ცოტა ხანში მე შევუტან და საერთოდ იცოდე რომ ჩემი სახით ამ სამსახურში კუკლა ყავს მტერი. გაიგე? და რატომ ემტერები? ანუ ვაფშე არ გემტერი, უბრალოდ იცოდე რომ მტერი გყავს, კარგი? ხო, მტერი გყავს, იმიტომ რომ ყველაფერი გავაკეთე ამ სამსახურისთვის, წლები ვიშრომე, რომ ეს ყველაფერი მე მქონოდა, გესმის? ანუ მთელი ჩემი ცხოვრება ჩავდე. დღისით, ღამით, ზღვისით, ლისით, მზისით, ტყისით. ხო, აი ეს ყველაფერი და შენ გინდა რომ ეხლა ერთი ყავის შეტანით, ანუ ეს ყველაფერი შენ ჩაიგდო ხელში, ვერ მოგართვი. აი. ვაიმე, ამდენი თუ იმუშავე და იმოღვაწე, გადი რა პენსიაში რა. არ დაიღალე, რაღაცა დაგროვილი გექნება იქ პენსიები რაღაცები და აიღებ. კარგი რა, დადუმდი რა. აი, შენ რო რამე სიტყვი, განათლება შენ არ გაქვს და კომპეტენცია ერთი. აი მე განათლებაც მაქვს და კომპეტენციაც. კაი რა, მართლა რა. ამან ხო შემჭამა ამ თავისი ორი კომპეტენციასაც დამპალი ეს უნდა მეც მოიცა ჩემი ბატონო? არაფერი. დიახ ბატონო. დიახ, ეს ყავა ხო არ მოგინდათ? ამერიკანო ესპრესორით შემიძლია რომ ხო, ანუ გემრიელი ყავა მინდა და მომიტანე. ეხლავე. რა, გემრიელი ყავა? გემრიელი ყავაო, მერე გემრიელი მე ვარ ამ სამსახურში. შენ დეგენერატო, შენ გემრიელი ყავა მინდაო, ხო? ანუ გემრიელი ყავაო და ხო. ბოლოს რა თქვა? რა თქვა? მინდაო, ანუ თათია მინდაო სულუაშვილიო. რა მოიგონე ქალო, რა თათია გემრიელიო, გემრიელიო ჩემზე თქვა. ოპა, რა გაჩხუბებთ, ვერ გავიგე, კაცო. პატივი ეცით ერთმანეთს, ყავა მინდა თქვა და რომელიმე შემომიტანეთ, რათ უნდა ამდენი ყვირილი და წიოკი, კაცო, მუშაობ აქ მე. ხო რა თქვა? რა თქმა უნდა თქვენ. ქალო, დაგახევებ. ვის დაახევ, გოგო? ამოგატრიალებ წინ და სამი. რას ამომატრიალებ? ყველას ვეტყვი აი შენ თუ სისხლი არ გადინებ ეგ ქალი არ უვი. ყველას ვეტყვი ვისთანაც დაძვრები. ვისთან დაძვრები? კაცი არ დარჩა ამ სამსახურში ნამყოფი რო არ იყო ღობე ყორე, მე დაგინახე. გაეთრიე ხა აქედან. მე დაგინახე. ყველგან დაგინახე და ყველაფერს ვიტყვი. მოეთრიე აქ ეხა დაჯექ მაგ კარებთან მომიდიხარ ახლოს. შენ დეგენერატო. დეგენერატო, დაგაწიწინე მაგ თმებს, გაგგლიჯავ შენ ბოზანდარე, ეხა ყავა მე შემაქვს და ზედმეტი ხმა დაეგდე მან! ვაიმე ცხოველი ხარ თუ რა ხარ, ქალო, რა იყოს, რა ხმა ამოუშვი? იდიოტი. მობრძანდით. ეგდე. გამარჯობა. მოდი, მოდი ხა. არა იყოს მერიდება. არა, მობრძანდით, როგორ ბატონო, თქვენი ყავა თუ შენ? დიახ, მობრძანდით, მობრძანდით. ძალიან მერიდება თქვენი. მობრძანდით, კი ბატონო. ანუ რაღაცნაირად ხო? აი მე როგორი მორიდებული ქალბატონი. თუ გაცივ და მოვიტან. არა, იყოს. არ მოგერიდათ მაგრამ. ძალიან დიდი მადლობა, რასო. ძალიან ზრდილობიანი ქალბატონი ხართ, მინდა გითხრათ. აი უღრმესი მადლობა, ძალიან მერიდება ხავწი. მართლა კარგი და ზრდილობიანი ქალბატონი ბრძანდებით. მადლობა. გაიხარეთ, ნახვამდის, ნახვამდის. ნახვამდის დროებით. რა უფროსმა? რა შენი ტაკის საქმეაო მე ეგდე მანდ. რა უფროსმა? ფუ რა გოინია ღმერთო, ღმერთო რატო ხარ ესეთი? ძალიან კაი ხასიათზე ვართ. აუ ისე წეღან რაღაცნაირად თმებში რო გეცი რო გაწიწკნიდი, ხო? ხელი რო მოვკიდე შენ თმებს, რაღაცა ძალიან რბილია. ხო? ნახე? აუ ხო, მართლა შეამჩნიე? ხო, ეტყობა ვაზელინი მოქმედებს ძალიან კარგად, ხო? აუ დაახვიე გოგო რა. ხო. აქ რო საბუთები იყო, რატო ვარდევ? სად არის საბუთები? შემოდით რომელიმე აქ დროზე. ხო და მიდი ეხა გეძახის, მიდი უნდა მივიდე, შენ შედი. იმიტომ რომ შენ გევალება ეს საბუთები, შენ სქელ კისერზე ხო დგას შენი სამსახური? ხო ვაჯაჯა ფეხებზე ხო დგას ეს სამსახური? მიდი შეუტანე ეხა საბუთები. მიდი შეუტანე ეხა არ მათქმევინო რომ შენი ბრალია ყველაფერი შეუტანე. გაჯო. ფუ შენ ცხოველ წეღან რა ხმები ამოღო. ცხოველი ხარ აბა რა. აა ვიპოვე, აქ ყოფილა. უპოვია. აუ მოდი მეორე ყავა გაუკეთოთ. ოღონდ ერთად გაუკეთოთ. აუ გოგო რაღაცნაირად უაზრად ხო არ ჩხუბობთ ხოლმე? მე ხო იცი როგორი კეთილი ხასიათი მაქვს და დამთმობი ვარ ყოველთვის. მიხვდი ანუ არ ხო? მიყვარს ეს ჩხუბები და რაღაცები მაპატიე რა თუ რამე გაწყენილი. კაი, მეც მაპატიე, არც მე არ მინდოდა, უბრალოდ არ ვიცი რა მოხდა. რაზე ხარ რა მომწერა ამ ჩათლახმა ამან? ჩათლახმაო? ვაიმე მეძახის! შენ რატო მე მეძახის? ჩათლახი მე ვარ! ჩათლახი მე ვარ ამ შენ როგორ ხარ? ჯერ მე ვიყავი და შენ მოვდივარ. ჩათლახი მე ვარ! ერთი წუთი. ბატონო მამო, კაკა. ჩათლახიო თქვენ იქ. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.